Საამომშვიდობისა თქვენ უყურებთ რეგიონ ნიუს, რომელსაც დღეს ახალციხის სტუდიიდან მე რუსუდან გვარამაძე გავუძღვები. გამოშვებაში დღეს ნახავთ. თავისუფლება ვაჟა ექიმს, თეთრი ხალათების აქცია საქართველოში. ქუთაისის 2020 წლის ბიუჯეტი 61 მილიონ ლარს აჭარბებს. სუიციდის შესახებ გორში შეხვედრა გაიმართა. თავისუფლება ვაჟა ექიმს, თეთრი ხალათების აქცია ახალციხეში. სამედიცინო სფეროს წარმომადგენლები კლინიკის ეზოებში შეიკრიბნენ და ოკუპანტების მიერ უკანონოდ დაკავებული კოლეგის ვაჟა გაფრინდაშვილის გათავისუფლება მოითხოვეს. ექიმების თქმით, გაფრინდაშვილი პროფესიულ მოვალეობას ასრულებდა და მისი დაკავება ეგრეთ წოდებული საზღვრისკვეთის ბრალდებით უსამართლოა. აქციას ახალციხის ევექსის რეფერალური ჰოსპიტალის, კლინიკა იმედის, სამედიცინო ცენტრ სიცოცხლის ხეს მედიკოსები და ფარმადეპოს ფარმაცევტები შეუერთდნენ. ექიმი ტრავმატოლოგი ვაჟა გაფრინდაშვილი 9 ნოემბერს დააკავეს. ის საზღვრის გადაკვეთას არ აღიარებს, ამიტომ მას ორთვიანი პატიმრობა მიუსაჯეს. ექიმი ცხინვალის იზოლატორში რჩება. ახალციხის კლინიკა იმედი უთანაგზნობს ბატონ ვაჟა გაფრინდაშვილს, რომელიც დაკავებული ყავს დე-ფაქტო ცხინვალის ხელისუფლებას. ვითხოვთ მის უპირობო განთავისუფლებას და ვგმობთ ამ დიდ უსამართლობას, რაც შეიძლება ამ ჰუმანურ საქმეში ყოფმა ადამიანმა მიიღო ცხინვალის ხელისუფლებისგან. უკრძალავენ ექიმს, რომ ადამიანი დაეხმაროს ადამიანს. არ ვიცი, ამაზე დიდი ვანდალიზმი რა უნდა იყოს. ექიმი დააკავო თავისი პროფესიული და მოვალეობის შესრულების დროს. და რა თქმა უნდა, ყველა ჩვენი მედპერსონალი, სამედიცინო პერსონალი ვუერთდებით აი ამ სამართლიან მოთხოვნას, რომ გათავისუფლდეს ბატონი ვაჟა. ქვეყნის მასშტაბით გამართულ ეგრეთ წოდებული თეთრი ხალათების აქციას ქუთაისში კლინიკა ბომონდი შეუერთდა. მედიკოსები თვლიან, რომ ექიმს ხელი არ უნდა შეეშალოს პროფესიული მოვალეობის შესრულებაში და ხელისუფლებამ ყველაფერი უნდა გააკეთოს, რათა ექიმი ვაჟა გაფრინდაშვილი უკანონო პატიმრობიდან გაათავისუფლოს. ვაჟა გაფრინდაშვილი 9 ნოემბერს დააკავეს, ის საზღვრის გადაკვეთის ბრალდებას არ აღიარებს. ექიმი ცხინვალის იზოლატორშია მოთავსებული. მოქალაქე იმ ეგრეთ წოდებულ იმ პირობით და იმედია დროებით საზღვარზე, რომელიც მოძრაობს, არ უნდა იყოს დაკავებული, ვინაიდან ეს პირობითი ეგრეთ წოდებული საზღვარი არის საქართველოს შუაგულში გავლებული. ვაპროტესტებთ და მოვითხოვთ ხელისუფლებისგან, მოვითხოვთ საერთაშორისო საზოგადოებისაგან, რაც შეიძლება დროულად გაათავისუფლონ ჩვენი კოლეგა, რომელიც ემსახურება მაღალ იდეალებს, რომელიც ასრულებდა თავის პროფესიულ მოვალეობას. კლინიკა ბომონდის მთელი კოლექტივი უერთდება ქართველი ექიმების თეთრი ხალათების აქციას, რომელიც მიმართულია ექიმ ვაჟა გაფრინდაშვილის მხარდასაჭერად. ჩვენ ვთვლით, რომ ექიმებს თავიანთი პროფესიული საქმიანობის შესრულებაში ხელი არ უნდა შეეშალოს. თეთრი ხალათების აქციას გორით შეუერთდა სამედიცინო დაწესებულების თანამშრომლები კლინიკის ეზოებში შეიკრიბნენ და კოლეგის ვაჟა გაფრინდაშვილის უკანონო დაკავება გააპროტესტეს. დეტალები ნახეთ ტელეკომპანია თრიალეთის მიერ მომზადებულ სიუჟეტში. დღეს საქართველოს სხვადასხვა ქალაქში ექიმ ვაჟა გაფრინდაშვილის მხარდამჭერი თეთრი ხალათების აქცია გაიმართა. აქციას გორშიც შეუერთდნენ 12 საათზე სამედიცინო დაწესებულებების წინ მედპერსონალმა პროტესტი გამოხატა საოკუპაციო ხაზთან ექიმის უკანონოდ დაკავების გამო. პროტესტს გამოვთქვათ იმ აღმაშფოთებელი ფაქტის გამო, რაც გადახდა ბატონ ვაჟა გაფრინდაშვილს, ჩვენს კოლეგას, რომელმაც საჩვენა მაგალითი კოლეგიალური ექიმური გმირობის, პიროვნული გმირობის, ჭეშმარიტი ქართველის პატრიოტის საქციელი, რის გამოც ამჟამად ისჯება და სასჯელს იხდის აბსოლუტურად უკანონოდ. ჩვენ გვინდა მივმართავთ ეს საერთაშორისო საზოგადოებას, რომ მოხდეს დაუყოვნებლივი განთავისუფლება ბატონი ვაჟას, რომელსაც არაფერი არ დაუშევება გარდა იმისა, რომ თავის საკუთარ სამშობლოში ჰუმანიტარულ აქციას ახორციელებდა და ექიმის უფლება მოვალეობას ასრულებდა. ამას ხმნეობას და ჯანმრთელობას უსურებ ბატონ ვაჟას, მაღალი პროფესიონალიზმის ექიმს და ღირსეულ ქართველს. ჩვენი ძალისხმევა მთლიანად მიმართულია ახლა იმისკენ, რომ ბატონი ვაჟა იქნას გათავისუფლებული. მისი ინტერესი არის ახლა უმთავრესი ინტერესი ჩვენთვის და მისი, ასე ვთქვათ, იქ ყოფნა ფაქტობრივად ერთგვარი სიმბოლოა იმისა, თუ რა მთავარი გამოწვევა აქვს ქვეყანას და მისი დაძლევა არის აუცილებელი.
სახელმწიფო მინისტრის ქეთევან ციხელაშვილის განცხადებით, რამდენიმე არხით მიღებული ინფორმაციით, ექიმ ვაჟა გაფრინდაშვილს ცხინვალის საოკუპაციო რეჟიმი უახლოეს დღეებში გაანთავისუფლებს. სახელმწიფო მინისტრი საქართველოს პრემიერ-მინისტრის გიორგი გახარიას დავალებით, ვაჟა გაფრინდაშვილის ოჯახსაც შეხვდა და დეტალურად გააცნო ის სამუშაოები, რასაც სახელმწიფო ექიმის გასათავისუფლებლად აკეთებს. და გითხრათ, რომ ჩვენს ხელთ არსებული ინფორმაციით, რამდენიმე არხით მიღებული ინფორმაციით, მისი გათავისუფლება მოხერხდება რამდენიმე დღეში, უახლოეს დღეებში და რა თქმა უნდა, ეხლა ძალისხმევა იქითკენ არის მიმართული, რომ ეს რაც შეიძლება მალე მოხდეს და დაუბრუნდეს ვაჟა მის ოჯახს, ქალბატონ თამილას ქალიშვილებს, რომლებიც მე გუშინ მოვინახულე და რა თქმა უნდა, მის პროფესიულ საქმიანობას, რომელსაც ის ასრულებს, ყოველთვის მაღალ კვალიფიციურად მკურნალობდა მოგეხსენებათ, როგორც პაციენტებს, ისე აფხაზ პაციენტებს და რა თქმა უნდა, მას აქვს ჰიპოკრატეს ფიცი, ადამიანური ღირსების და მოქალაქეობრივი პრინციპებიდან გამომდინარე, დარწმუნებული ვარ და იმედი მაქვს, რომ ძალიან მალე შეძლებს საკუთარი საქმიანობის გაგრძელებას. მისი ჯანმრთელობის მდგომარეობა ნორმალურია და ჩვენ ეს რამდენიმე არხით გვაქვს ეს ინფორმაცია, მათ შორის მათივე ინფორმაციით, რომელსაც რეგულარულად ვამოწმებთ ცხელი ხაზით, თუმცა არა მხოლოდ 15 ნოემბერს ექიმ ვაჟა გაფრინდაშვილს ოკუპანტებმა ორთვიანი წინასწარი პატიმრობა შეუფარდეს. მას ეგრეთ წოდებული საზღვრის დარღვევას ედავებიან. დაკავებულის კოლეგების ინფორმაციით, ოკუპანტები და ოსის სეპარატისტები ექიმ ვაჟა გაფრინდაშვილისაგან ერთადერთ რამეს ითხოვენ: აღიაროს საზღვრის გადაკვეთა, რაზეც ის კატეგორიულ უარს აცხადებს. მას შემდეგ, რაც პარლამენტმა საარჩევნო კოდექსში შესატანი ცვლილებები ჩააგდო, თბილისში აქციები არ წყდება. ოპოზიცია ქართული ოცნების ლიდერის ბიძინა ივანიშვილის დაპირების შესრულებას და 2020 წელს არჩევნების პროპორციული სისტემით ჩატარებას ითხოვს. მეგატივი დაინტერესდა, რას ფიქრობენ ქუთაისელები მიმდინარე აქციებზე და როგორ აფასებენ ქვეყანაში შექმნილ ვითარებას. მაინც ივანიშვილი გაიმარჯვეს და დაიმახსოვრეთ თქვენ. ივანიშვილი. რატომ და ფულის აქ იმკაცდა ყველაფერი და ჩვენ რა გვაქვს? ან ის პროტესტები, რომელიც ახლა თბილისში მიმდინარეობს, შედეგს ვერ გამოიღებს? არა მგონია და რა ვიცი. მეთქმა შედეგი გამოაღებიოს, მაგრამ რა ვიცი. არ მგონია აქციებმა შედეგი გამოიღოს. აი თვით ცნობიერებაში თვითონ არ დარწმუნდნენ იმაში, რომ რასაც აკეთებენ ეს არ არის კარგი. აი ამ შემთხვევაში თუ არა მგონია რომ რაიმე შედეგი გამოიღოს. ხო, თვითონ უნდა გაიაზროს ქართულმა ოცნებამ, რასაც შიშროების წინაშე დგება ადამიანები. ძალიან ცუდ დღეში არაფრის გულისთვის ისეთი ჩვეულებრივი ადამიანები ამ წლებში კიდე ეს გვინდა ეკონომიურად როგორ მდგომარეობაში ვართ. არაფერს აბსოლუტურად არ მოიტა თუ თვით შეგნებით არ მიხვდნენ იმას, რომ ძალიან ცუდ სიტუაციაში ჩააგდებენ თუ სამშობლო უყვართ სამშობლოს და თავის თავსაც შემდეგ რასაკვირველია ეს გარდუალია. ასე რომ მეტი არაფრის ხმარ შემიძლია საერთოდ გულდაწყვეტილი ვარ, იმიტომ რომ მე თვითონ ამ თავრობის მიყვარდა, მომწონდა, რაღაც იმედი მქონდა და იმედ გაცრუებული ვარ. ეს რაც ხდება საქართველოში საშინელებად ვთვლი. არ შეიძლება ასეთი არეულობა, ასეთი ამბავი ქვეყანაში დალაგებად ქვეყნის აი ცოტა სიმშვიდე ამ ქვეყანას არ ჭირდება, შეიძლება სულ ასეთი ქაოსი რომ იყოს ქვეყანაში. როგორ თქვით, ქართულმა ოცნებამ რატომ ჩააგდო ის პროექტი, რომელიც თავად შესთავაზა ხალხს და თავად წამოვიდა ინიციატივით? მოხდა რაღაც. რა მოხდა მაგისი ამოხსნა მე არ შემიძლია, მაგრამ რომ გამოდიან ეს ძველი ნაციონალები და ერთ ამბავში არიან. აქციები არ უნდა გაიმართოს? შულო სისტემატური ასეთი გამოსვლები ქვეყანაში შეიძლება? ამ ქვეყანას დაწყნარება და დამშვიდება არ ჭირდება? ხო შეიძლება რომ რაღაც ნორმალურად გადაწყდეს, მოითათბირონ, ილაპარაკონ, გადაწყვიტონ. შეიძლება ყოველთვის ასეთი იყოს ქვეყანაში? საერთოდ ადამიანის სიტყვას რო ისყრი, ის სხვა უნდა ასრულოს, სოფასია რა. ხო და როცა ამბობდა არასრულებ ეგ სხვა არის და გამოიწვია ყველაფერი ამან ეს აჟიოტაჟი. მე რა არის აბა მაგას დიდი გადაწყვეტილი მნიშვნელობა არ აქვს, მაგრამ მე ერთ-ერთი რიგით ქართველი ვარ, ხო? მე ვწდება გული რა თქმა უნდა. ნათქვამი ასრულებს უნდა. სწორია ხალხი ძენია მე მგონი, ქართველი ხალხი და სწორედ რომ
გამოიყო ის შედეგი, რაც უნდა გამოიყო. ეს მომენტი ახლა შეიძლება მაშინ კითხვეს მასე, მაგრამ ახლა ალბათ არ იყო შესაძირის და რო შეხედეს სიტუაციას და მე ვფიქრობ, რომ ჯერ ის ქუთაისში რო ეს კეთდება, ის უნივერსიტეტი, რანაირი მასშტაბის, ეს რამხელა ის არის, რამხელა საქმეა. ვინ გააკეთა ასეთი? მიშას დროს მე არაფერი სიკეთი არ მინახია. ის ივანიშვილი აფინანსებდა ყველაფერში მაგას და იმას აკეთებდა. ნამდვილად და არ ვიმხრობი. ნამდვილად არ ვიმხრობი მაგ აქციებს. უნდა შეასრულოს, რასაკვირველია, მთავრობამ კი არა პიროვნებას რო პირდება, უნდა შეასრულოს თანამდებობა. რა თქმა უნდა, შვილო, წავალ ჩვენებს. როგორ გიჩვენებთ, რომელი სისტემით ჩატარდეს პროპორციული? პროპორციული, რა თქმა უნდა. არა. არა. გულმოსული ვარ, როცა ვიყავი მაშინ წასული. რატომ ხართ გულმოსული? რატო და რო არაფერი არ გაამართლა და რო ყველაფერს რო გვატყულებს, მითო არიან იქით აქციაზე. რათელ და სათელი ამგეცა გამარჯობა მისცეს საქართველოს, არა თუ ივანიშვილს სააკაშვილს. ერთის გაიშე მეორეს, რომელიც საქართველოს არ დააფასებს იქ. ნუ ხალხს დაპირდა და მოატყვა ყველაფერი. რა უნდა ეკნა მეტი? რატომ დაპირდა? დაპირდა რომ რა ვარ ჩვენ გევალთ პესა 300 ლარს მოგცემ თუ მე ივანიშვილმა თქვა როდის მოგვეცი როდის დაგპირდით რამეო აი ხშირად იტყუება? რომელი თქვა სტორი პოკერია ვერც პოკერია გიმარჯვდა და ვერც სააკაშვილი გიმარჯვდა აბა ვინ გაიგო? ახალგაზრდა აი მომავალთაობა რომ მოდის ახალგაზრდა რომელი და რომ სიცხვილი აწერიაზეთ მართლაში ახალი პარტია უნდა შეიქმნას. ახლა თავები რომ გოუტეხენ ახალგაზრდა გეიმარჯვოს ყველა მაგის შვილო, ჩვენი ხელისუფლების საკითხია ყველაფერი. ჩვენი ხელისუფლება როგორაც უნდა ისე უნდა ჩააგდებს და უნდა მოაგდებს. ეს არის თამაში, მეტი არაფერი. თამაშობენ. აბა რა, ხალხი თამაშებიან, ვერ გაიგეთ აბა თქვენ? რო გამოიწვევენ ამდენ ხალხს და მე თვალებს თხრიან. ამას რა ქვია, მითხარი? კაი ცხოვრება გვინდა დედა ყველას. და თუ კი კაი იქნება, ყველაისთვის კარგი იქნება და ახლა უარგესი ცხოვრება არც ბებერს მოწოს, არც ახალგაზრდას მოწოს. ხო და პატარა რო შეუწყოს ხალხს ხელი. ახლა ჩვენ ხელით ვარ გავანძეთ, მაინც რაღაცი არ გვაჭმევს, არ გვასწრებს, მაგას კარ ვაბრალებთ, მაგრამ ჩვენს ხელის წყობა რაზე გვიდა, იცი, იმის საშუალებაც მოგვცეს. მაგრამ რომ ჩვენი ნაშრომი რომ გევიტანოთ ბაზარში და გავყიდოთ. მე ახლა მოტყვილებით და სულ პატარა ბავშვი არ მოგატყვილებს თავ. მოტყვილებთ დღეს არა. შეგიძლია გააკეთე. არ შეგიძლია არა გააკეთო. მაგაზეც არაკაც არ სჯია. ხო და რო შეგვპირდებიან გაკეთდეს დედა. გაკეთდეს. კარგი თავრობა ხოს, მაგრამ ხალხი არ ემდობა. რატო არ ვიცი. გაბინება დაასწრო, მაგრამ მე აშშევდა პარლამენტარებმა გედიფიქრეს. რა თავრობის ბრალია. ბიზნესა პირიქით. ბიზნესა უხერხულობა შეაგდო. თავრობა კი არის ნორმალური, მაგრამ საზოგადოებაც უნდა იყოს ნორმალური. საზოგადოება არა. ასე გამოდის. ახშფოთებული. მე ჩემ ინტერვიუს მემინები და შენ მოდი. მე აგერ მოდი და ელაპარაკე, კაც. მოდი და ელაპარაკე მე ჩემთან. მე რა ფრაც მინდა ისე ვლაპარაკობ და შენ რა ფრაც გინდა ისე ელაპარაკე. შენ არ ვარ გებუდი. ბიჭო, რა ფრაც ვარ გივარ ისე ქებს ცხოვრობ, რა გინახშე? ხო და მაშინ მასე სწორია, მაშინ. რა გინა? აბა ახლა მამა ჩემი რასაც მეხმარა, მეზე მეხმარა ბიზნესა და რაზე ვთქვა ახლა ცუდი იმას. მეხმარა, სახე გიგიდა, რა გინდა, მაგარ. გვაქვს სახლში მე არ წევი, ხო საჭმელი არ ვჭამბო და არ ვიმუშაო. აბა რა, ოცნებამ კი არ მოატყულა, ბიზნესამ მოატყულა. ოცნება რა შუაში. შუაში ისაკონტროლებს მაგენ სულ და ამგენ რა თვითონ ბიზნესი ამბობს რა ხათ მე გამევიდა ახლა და დეპუტატებმა უმუხთლეს. კი ბატონო, მე ხუა იხალხი გამოსული ახლა დაუდგეს იმ ხარს ახლა გვერდში ახ რვარენ იქან როდგილან დეპუტატებმა თუ არასწორი დადგეს აბა მაშინ ახლა ეგენ ხო აბა თუ უმუხტა დეპუტატმა ახლა აქეთ გადმევიდეს და ამა თუ უდგეს ახლა გვერდში. ოპოზიცია ძალიან მრავალფეროვანია და კონსტრუქციული ნაკლებად ბობოქრობს უფრო ცდილობს დაჯდეს და მოაგვაროს გადახურულში და აი ქუჩაში როდგანან და მე იქ დავენ გასაღებებს და უკაცრავად და ხრიალებენ ეხა უგულავას თუ გონია ასე ხრიალით კიდე მოაწონებს ვინმეს თავს საანცდება და აი ასე ვუყურებ მე როგორც ეგეთი მოქალაქე ხრიალმა დაგღალა ეხა საჭიროა ხალხი რომელიც არის წარმატებული შემდგარი საქმიანი ადამიანები და აშენებაზე და მშვენებაზე გაზრდაზე და პასუხისმგებლობის აღებაზე არის
მომართული და არა დესტრუქციაზე და ნგრევას. კი, გამოჩნდა ახალი ძალა და თუ კარგად აფიქრდება ქართველი და აზროვნებას შეძლებს, მიაგნებს და თუ არა, ეხა მე რატო უკარ ნახე. ბიძინა ივანიშვილის სახელის გახსენება აღარ შემიძლია, დავანებოთ ამ ადამიანს თავი და იქნება მე თვითონაც დაგვანებოს თავი რა იქ. მე მგონი ეს უკადრებელი საქციელია. ნებისმიერ ურთიერთობაში სიტყვას რომ მოგცემს ადამიანი უნდა შეასრულოს. ადამიანი უნდა იყოს სიტყვის პატრონი. მეტი კომენტარი ასე გამოდის. მოატყვილა ხალხს რაც სურს ის უნდა მათი მოთხოვნები უნდა დააკმაყოფილო. ხალხის მოთხოვნები უნდა დააკმაყოფილოს. უნდა შეასრულოს. დიახ, უნდა შეასრულოს თავისთავად. სიმართლის მხარეზე ვარ და სიმართლის თქვენ ცხენი შეკაზრუნაღავდეთ. დღეს ამ სახელწოდებით სიცოცხლის ეკლესიის ორგანიზებით გორში დისკუსია გაიმართა, სადაც სუიციდის შემთხვევებზე და თვითმკვლელობის მიზეზებზე იმსჯელეს. ორგანიზატორების თქმით, ღონისძიების სახელწოდება დღეს ზუსტად ასახავს თვითმკვლელობის ყოველდღიურობას. საქართველოში 2011 წლიდან 2018 წლამდე თავი მოიკლა 2905 ადამიანმა. ეს არის ოფიციალური მონაცემები. და 2019 წლის პირველ 6 თვეში, ამ წლის პირველ 6 თვეში თავი მოიკლა 207 ადამიანმა. აქ არის მეორე ნახევრის მონაცემები, უკვე სრულდება 2019 წელი. მაგრამ დასაწყისშივე მოასწრო და 207 ადამიანმა დაამთავრა სიცოცხლის თვითმკვლელობით. წელიწადში ეს რიცხვი საქართველოში დაახლოებით 365 გამოდის. გამოდის, რომ ყოველ დღე ერთი ადამიანი იკლავს თავს. ჩვენს პატარა ქვეყანაში, აი ამ ცოტა ხალხში რაც ვართ, თავს იკლავს დღეში ერთი ადამიანი და უბრალოდ ქრება. სოფლიოში ყოველწლიურად 800,000 ადამიანი იკლავს თავს. სწორედ ამ მძიმე მონაცემებთან დაკავშირებით სიცოცხლის სიტყვის ეკლესიის ორგანიზებით 16 ნოემბერს ღონისძიება გაიმართა სახელწოდებით დღეს. შეხვედრა მოიცავდა საუბრებსა და დისკუსიებს თვითმკვლელობასა და მისი გამომწვევი მიზეზების, სიცოცხლის ღირებულებისა და ფასეულობის შესახებ. ღონისძიების ორგანიზატორის თეონა მენაბდიშვილის თქმით, შეხვედრის სახელწოდება დღეს თვითმკვლელობის ყოველდღიურ შემთხვევებს ზუსტად ეხმაურება, როგორც მან ნიშნა ღონისძიების მიზეზს ადამიანებისათვის სიცოცხლის მოტივაციის მიცემა წარმოადგენდა. დღეს არტ კაფეში ჩატარდა სიცოცხლის სიტყვის ეკლესიის მიერ ორგანიზებული ღონისძიება სახელწოდებით დღეს. დღეს უამრავი რამ ხდება სამყაროში, ადამიანები იბადებიან, კვდებიან და სამწუხაროდ ახალგაზრდები თავს იკლავენ სწორედ დღეს. ამიტომ ვფიქრობთ ეს იყო სწორი მომენტი, სწორი დრო, რომ ერთად შევკრებილიყავით და აქ მოსული ახალგაზრდებისთვის კიდევ ერთხელ გვეთქვა, რომ დღეს არის სიცოცხლის დღე, დღეს არის გამარჯვების დღე და შეუძლიათ მიიღონ სწორი გადაწყვეტილებები, შეუძლიათ გააგრძელონ ცხოვრება და იბრძოლონ ამ ყველაფრისთვის და ჩვენ უბრალოდ გვინდოდა და გადაგვეცა სიყვარული, გადაგვეცა უფრო მეტი мотиваცია მათთვის და ვფიქრობ, რომ გამოგვივიდა. ღონისძიება მოიცავდა ერთმანეთის გაცნობას თამაშების მეშვეობით, ჩვენ გვქონდა ცოცხალი მუსიკა, ასევე გვქონდა პრეზენტაცია თვითმკვლელობის სტატისტიკაზე, ვისაუბრეთ თვითმკვლელობის მიზეზებზე და ასევე ახალგაზრდების აზრიც გავიგეთ, თუ როდესმე გქონია თვითმკვლელობის მცდელობა, ან თუ უფიქრიათ ამ საკითხზე და სტატისტიკურად ყველა ადამიანს თითქმის ერთხელ მაინც ბავშვობიდან სიცოცხლის ბოლომდე უფიქრია სიცოცხლის დასრულებაზე თვითმკვლელობით და სოფლიოში 800,000 ადამიანი იკლავს წელიწადში თავს, ანუ საკმაოდ დიდი მონაცემი არის და ეს არის არასრული მონაცემები, სავარაუდოდ მილიონზე მეტი იკლავს თავს და საქართველოში კიდევ სტატისტიკურად 209 ადამიანმა მხოლოდ გასულ წელს მოიკლა თავი და საკმაოდ დიდი რიცხვი არის ესეც საქართველოსთვის. ამიტომ ვფიქრობ, რომ ჩვენ შეგვიძლია რაღაც ნაბიჯის გადადგმა და ჩვენი ხმის ამოღებით შეცვლა გარემოსი. სადაც სიცოცხლე იქნება. ოჯახური პრობლემები, მძიმე ეკონომიკური მდგომარეობა, დაუფასებლობის შეგრძნება, აზარტულ თამაშებზე დამოკიდებულება, ბულინგი, შანტაჟი, შურისძიების სურვილი, სასოწარკვეთა, ეს არასრული ჩამონათვალია, რასაც შეხვედრის მონაწილე ახალგაზრდები თვითმკვლელობის გამომწვევ მიზეზად ასახელებენ. ისინი საუბრობენ სიცოცხლის არსისა და საჭიროების შესახებ და თვლიან, რომ მსგავსი სახის შეხვედრები გახდება თვითმკვლელობის სიხშირის შემცირებისა და ადამიანებისათვის სიცოცხლის мотиваციის გამომწვევი მიზეზი. ეს ყველაფერი შეგვიძლია შევაჯამოთ რაღაც სამ კატეგორიაში. ადამიანები თავს იკლავენ, მოზარდებზე გვაქვს საუბარი. და ხშირად, აი ეს უბრალოდ მიზეზი კი არ არის, мотиваცია რა, აძლევთ мотиваციას თვითმკვლელობის დროს.
მათ ეხმარებათ შურისძიების სურვილი ან სიძულვილი ვინმეს მიმართ. უცნაური და გასაკვირი არის, რომ ვიღაც გძულს და თავს შენიკლავ, მაგრამ სამწუხაროდ აფექტის მდგომარეობაში აი ეს მიზეზი ხდება мотиваცია ახალგაზრდისთვის, რომ ვიღაცაზე შურისძიების მიზნით ან სიძულვილის გამო ვიღაცის აი დასაჯოს ამ ტკივილით, რომ მე შენ გამო თავი მოვიკალი და სამუდამოდ დასაჯოს ამ ტკივილით. ასეთი ფაქტების ყოფილა მათ შორის საქართველოში. დღესდღეობით ძალიან ბევრი ადამიანი თვითმკვლელობით ამთავრებს ცხოვრებას და მე ვფიქრობ, რომ ეს არის 21 საუკუნის ძალიან დიდი პრობლემა. და ანუ ეს დღევანდელი დღე არის რაღაც განსაკუთრებული იმის მიხედვით, რომ ადამიანები მიხვდებიან, რომ თვითმკვლელობა ეს ერთ-ერთი დიდი დანაშაული. იმიტომ რომ ანუ თავი არ უნდა მოიკლა რაღაც პრობლემის გამო, იმიტომ რომ ამ თვითმკვლელობას არაფერი აღარ ეშველება. ანუ ბევრი რამე გამოსავალი არსებობს და ანუ თვითმკვლელობით არ უნდა დაასრულოს ახალგაზრდამ ცხოვრება. ჩემო მეგობრებმა გაიგონ თუ რამდენად მნიშვნელოვანია სიცოცხლე. რომ ანუ იარსებონ ამ ქვეყანაზე და ანუ აკეთონის რაც მოსაწონია ღმერთისთვის რა თქმა უნდა. მოგესალმებით, დღევანდელი ჩვენ შეხვედრა იყო თვითმკვლელობაზე საუბარი და ანუ როგორ უყურებს ქრისტე ამას, ამ თვითმკვლელობას. ჩემი აზრით რომ ძალიან ნაყოფიერი იყო და მომავალში უფრო საჯაროდ გავაკეთებთ ამ ევანგელიზაციას. თქმა უნდა, ანუ ისეთ სიტყვები იყო რომ ძალიან შეეხო ჩემი აზრით მათ გულებს, იმიტომ რომ ეტყობოდათ მათ და მომავალში ნაყოფიერი იქნება და უფრო მეტი ადამიანები შემოგვერთდებიან ამ ჯგუფში. შეგახსენებთ, რომ საქართველოში 2011 წლიდან 2018 წლამდე თავი 2905 ადამიანმა მოიკლა, 2019 წლის 6 თვის განმავლობაში კი სიცოცხლე თვითმკვლელობით 207 ადამიანმა დაასრულა. ამთავრდა ყველაფერი, ვერ ხედავ გზას. ქუთაისის 2020 წლის ბიუჯეტი წინასწარი მოცემულობით 61 მილიონ ლარს აჭარბებს. ამის შესახებ ქუთაისის მერიის საფინანსო პოლიტიკისა და სახელმწიფო შესყიდვების სამსახურის ხელმძღვანელმა დავით ნიშნიანიძემ განაცხადა. ქუთაისის მერიამ 2020 წლის ბიუჯეტი განსახილველად საკრებულოს უკვე გადაუგზავნა. დავით ნიშნიანიძემ პრიორიტეტებად ჟურნალისტებთან საუბრისას ინფრასტრუქტურა და სოციალური მიმართულება დაასახელა. 12 მილიონ ნახევარით ფინანსდება ინფრასტრუქტურული სამუშაოები, ხოლო 5 მილიონ ლარს აჭარბებს სოციალური სერვისებისთვის გამოყოფილი თანხა. წლებში წელსაც არის პირველ რიგში, რა თქმა უნდა, ინფრასტრუქტურა და შემდეგ სოციალური დაცვა. ინფრასტრუქტურული პროექტების ჯამი არის შეადგენს 12 მილიონ ნახევარს, ხოლო სოციალური პროგრამების ჯამი 5 მილიონ 187,000 ლარს. ერთ-ერთი ყველაზე მსხვილი პროექტი იქნება, რაც მთელ ქალაქს აინტერესებს, დარწმუნებული ვარ, ეს არის ტურისტულ ინფრასტრუქტურაში 1 მილიონი ლარი არის გათვალისწინებული ასაფეხურიანი კიბის რეაბილიტაციისთვის. ამ 61 მილიონ ლარში არ არის გათვალისწინებული ერგეფედან გამოყოფილი ტრანსფერები, რადგანაც განკარგულება გამოვა ან დეკემბრის ბოლოს, ან იანვრის პირველ ნახევრამდე. რამდენამდე გაზრდასვა არ აუწყებს? ჩვენს გვაქვს მოლოდინი, რომ დაახლოებით 10 მილიონი ლარი იქნება ქუთაისის მუნიციპალიტეტის გამოყოფილი, რომელიც ეტაპობრივად გაიზრდება წლის მიმდინარეობის პროცესში, ასევე სკოლების რეაბილიტაციისთვის, როგორც წელს, ასევე გაიცეცოთ ველოდებით კიდევ 2 მილიონის გამოყოფას. ახალციხეში ადგილობრივი მხატვრის რევაზ ხითარიშვილის ნამუშევრების გამოფენა გაიხსნა. 20-მდე ფერწერული ტილო და ქვის სკულპტურები სამცხე-ჯავახეთის სახელმწიფო უნივერსიტეტის მუზეუმში გამოიფინა. მხატვრის პერსონალური გამოფენა უნივერსიტეტის რექტორმა და მოადგილემ გახსნეს. ღონისძიებას სტუდენტები, უნივერსიტეტის თანამშრომლები და ხელოვნების წრის წარმომადგენლები ესწრებოდნენ. დღესვე დაანონსდა უნივერსიტეტის მუზეუმში ხელოვანთა კლუბის ჩამოყალიბება. რევაზ ხითარიშვილი ქალაქ ვალეში ცხოვრობს. იგი წლების წინ თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის ახალციხის ფილიალში სტუდენტებს სახვით ხელოვნებას ასწავლიდა. მხატვარი არაერთი გამოფენისა და კონკურსის მონაწილეა. მისი ნამუშევრები შეძენილი აქვთ საქართველოს და სხვადასხვა ქვეყნის კოლექციონერებს და მხატვრობის მოყვარულებს. ზეთში ვუშაობ და პასტელებში პორტრეტებს ვაკეთებ. თემატიკა არის როგორც პეიზაჟები, ასევე ადგილობრივი არქიტექტურული პეიზაჟები, ისტორიული ძეგლების პეიზაჟები. დაფასება საერთოდ მხატვრებში ძალიან ბევრს ნიშნავს და ინერციას მაძლევს უფრო მეტი გავაკეთო და უფრო დავინტერესდე და შემოქმედებითაც ვიმუშაო. ახლა მოგეხსენება ჩვენ პროვინციაში ვარ და პროვინციაში ასე თუ ისე მაინც და მაინც დიდი შემოქმედებითი ის არ არის ცოდნა და დაინტერესება. ამდენად როცა გამოფენა ხდება და ხალხი დაინტერესებულია, მხატვარიც უფრო სტიმულირდება და უფრო მეტს აკეთებს. რეზო ორიგინალური შემოქმედია, ჩვენი ყოფილი თანამშრომელია, თავდაბალი კაცია, წესიერი და კარგი ქართველია
ამიტომ მოვიწვია დღეს საგამოფენოდ ჩვენი უნივერსიტეტის მუზეუმში. საკმაოდ საინტერესო ნამუშევრები არის, მრავალფეროვანი ნამუშევრები არის და ყველაზე მეტად რაც მომეწონა, განსაკუთრებით ეს არის, რომ სხვადასხვა თემატიკის ნამუშევრები არის წარმოდგენილი და ესე ერთგვარად საინტერესო არის. დღეისათვის სულ ეს იყო, მე ამით გემშვიდობებით რეგიონ ნიუსი ეთერში ხვალ დაბრუნდება. ნახვამდის.